Tamur jucat în gobe vom, eșlame, tamur slavet sites rumasat via profit center telecom, SIT ar fi rusuli, au slavat un aici oit rusul, doca mai mult au truble vi, primul lucru, mă dau registrat, ერთი კომპიუტერიდან შეიძლება მხოლოდ ერთხელ დარეგისტრირება, ამიტომ მე უკვე დარეგისტრირებული ვარ და არ დავრეგისტრირებ, უბრალოდ გაჩვენებთ. აქ ჩაწერთ თქვენს ლოგინს, შემდეგ ჩაწერთ იმეილს, შემდეგ დააწერთ აი რობოტ და გადახვალთ. შემდეგ თქვენს იმეილზე, რომელზეც მიუთითებთ, მოგივათ პაროლი, შემდეგ ჩაწერთ ლოგინს და პაროლს და შეხვალთ. რეგისტრაცია ძალიან მარტივია. შემდეგ გაგიხსნით ესეთ grapas, am și eu foarte bun account și site idiu e tip cum știu rost are SEO SEO sprint pur și simplu că am un shot pe ori în tavalet cu un mondom ba în angalită da la bote scau sunt da n-a hot aris doar ultima n-a hot site da o să fie un terț dar bol dros mogcem zog saiti aris 23 zogze 30 tsami ramden sikhtis rats metia drom met sikhtis saitit rotsa chaitsleba ne amogidot nomers no to dazot tam nomers varkhat roboti ro gaqios da so mere mi shegilot katishot saiti და გაგუნოთ ესე თქვენ მე გადახაზავს რომ გაიგოთ რომელია გაკეთებული შეიძლება მეორე გააკეთოთ მეორე რეკლამა ეს არის ძალიან მარტივი ზადანიები არაფერი არ ჭირდება მთავარია გახსნათ გვერდი საიტი და დამთავრებულია თანხას ჩაგირიცხავენ თანხა ჯდება იმ წუთშივე თანხა შეგიძლიათ გაიტანოთ ასევე რამდენიმე ანგარიშზე Qze, Yandex-ze, Webmoney-ze. Დავაწყებით ისე ჩაგიცხავს თანხას. ეს არის ყველაზე მარტივი ზადანიები. Შეგიძლიათ ნახოთ. Ამოგიყვეთ საიტებს. ბევრია, ძალიან ბევრი ზადანიებია, შეგიძლიათ თეთრი აკეთოთ. Შემდეგ დაგიწერთ საიტს. რა უნდა გააკეთოთ, ჩამოგითვლით და შემდეგ იქნება კითხვა. Ну, კითხვა წაიკითხეთ ხოლმე პირველ რიგში, შეიძლება არ დაგჭირდეთ საიტი გადასვლა. Არის ციფრები 20 გამოვაკლოთ 10 მაგალითად რამე და პირველი დაგიჭირდება თანხა. ვიდეო არის ბევრი ზადანია ძალიან. ესენი არის ძალიან პატარა თანხიანები ეს ორი კატეგორია, ძალიან ცოტა შეიძლება. მაგალითად ნახოთ ეს საიტი. აქედან შეიძლება მიუთითოთ თქვენ არის მიხედვით ეძებთ ზადანიას, არის ბოლოს დამატებულები, რეიტინგულები და ფასიანები, აი ნახოთ ყველაზე ფასიანები რომელებია. მაგალითად ეს საიტი ხდის 500 რუბლს ერთ ზადანიაში. 500 რუბლი ცოტა არ არის ახლა ნამდვილად. გადახვალთ, შეულებრივ წაიკითხავთ რა უნდა, რა სითხოვენ. მე თუ შეასრულებ ზადანიას, დაგიჭდებათ თანხა. მაქსიმალური არის 10 დღე, 8 დღე არავინ არ წლავს, მაინც საიტი იტოვებს დროს, რომ არ იყოს შეფერხება რამე. ერთ დღეში ყველაზე ბევრი ორ დღეში ჭდება ხოლმე თანხა. არის ძალიან ბევრი ზადანიები, არის ტესტები. ტესტიც არ იძლევა ბევრს, ძალიან მარტივია ესაც, ტესტის გაკეთება. როდესაც ზადანიებში ვიპოვნენ ეს ზადანი, რომ გადახვალთ, აქ გამოგიყვეთ კატეგორიებს, ეს სიმხედით გინდა რომ ნახოთ რა ზადანია გინდათ რომ შეასრულოთ, არის YouTube-ის კლიკები, პოსტა და რეგისტრირდეთ საიტზე და ასე შემდეგ. ასევე შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენი ზადანი, ანუ როგორც თქვენ ასრულებთ, ისე რომ შეასრულოს ხედმა, ამისთვის გადაიხდით თანხას, კონკრეტ სარეკლამო ისე თანხა. Sul ეს იყო ამ საიტის განხილვა. დიდი მადლობათ, მოგწონთ ვიდეო. აუცილებლად დალაიკეთ და გამოიწერეთ არხი. საიტის ლინკს დავდებ ვიდეოს ქვემოთ.